მართლა კი, ნებართვაზე რა არის პრობლემა? ეს სტანდარტებშია გაკეთებული, ხო და აი რა გვაგებია რა? კადრები მოსაყვანი იყოს კიდევ და ნამდვილად. ერთ წუთში აი. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია რეგიონისთვის სამედიცინო სერვისების უზრუნველსაყოფად ამ კლინიკის გამართული უზრუნველყოფისთვის ყველა პირობის შექმნა. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, პრობლემატიკის მიმდინარე, ასე ვთქვათ, საჭიროებების შესახებ ინფორმაციის უშუალოდ ნახვა და გაცნობა და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გამოვიდა. რაც მინდა განსაკუთრებულად ხაზგასმით აღვნიშნო, ეს არის ადგილობრივი პერსონალის მაღალი კვალიფიკაცია და აი ამ კოლექტივის მთლიანი შემადგენლობის უნარი, რომ რეალურად ძალიან სერიოზულ გამოწვევებს შეიძლება ისინი გაუმკლავდნენ. ეს დაადასტურეს არაერთხელ მათ შორის კოვიდის პერიოდში და რასაკვირველია, რომ ისინი იმსახურებენ ღირსეულ შრომით პირობებს, აი იმისოთ, რომ მათ ღირსეულად მომსახურება შეძლონ თითოეული იმ ადამიანისა, ვისაც ამ მუნიციპალიტეტში შეიძლება სამედიცინო სერვისი ესაჭიროებოდეს. მინისტრმა ადგილზე დაათვალიერა კლინიკის არსებული ინფრასტრუქტურა, მედპერსონალისგან მოისმინა ის საჭიროებები, რაც ადგილზე არსებობდა. აღსანიშნავია, რომ უახლოეს პერიოდში იგეგმება დამატებითი სერვისების ამუშავება. განვიხილეთ სამედიცინო დაწესებულების საჭირბოროტო საკითხები, დაისვა საკითხი დამატებითი სერვისების ამოქმედების. ჩვენთვის დიდი მოტივაცია იყო მინისტრის სტუმრობა, შეგვხვდა თანამშრომლებს, ადგილზე გაეცნო ჩვენს პრობლემებს, შეგვპირდა პრობლემების აღმოფხვრას წლის ბოლომდე, რაც რა თქმა უნდა კარგად იმოქმედებს და გაზრდის ჩვენი მომსახურების ხარისხს.